მე ბაზარი არა. რა თქო? არა, ბაზარი შეიძლება ცოტა სწრაფად მივდიოდი სიმონ, მაგრამ ნახე რა, ორი ავტობუსი გეჩით და მე ვიფიქრე ერთ ავტობუსს გავატარებ სიმონ და გოუძვრებით ასთა შუაში გავატარე ერთი ავტობუსი სიმონ, გოუძვერე შუაში შევძვერე შიგნითკენი გადამული ყოფილა რა ვიცოდი სიმონ. გეიჩით და სასწრაფო სახანძრო პოლიცია სიმონ, საბაჟო რა ვიცი სულ ყველა. ჩამოვდივარ ბიჭო ავტობუსიდან სიმონ და 20 ლარიანი ჯარიმა დამიწერეს უბილეთობის სიმონ. ბედი არ გინდა სიმონ. ხო გთხოვე სიმონ, ა დაჯდე, ა დაჯდე, შეშობეც ხო აი ეს კოიბეტი, ა დინაცაც ვერ ატარებ. დამუ რა შენი ბრალია რა დაათრევ პირადობას ბიჭო. ვერ ხედავ სიმონ პირადობა ვაფშე რო არ მაქვს არც უხევი ჯამში. რაც შენ ჩემ პირადობას ვეღარ არ მინდა ბიჭო, პროსტო არ შეიდო ჯიბეში ბრატ, არანაირი დამადასტურებელი დოკუმენტი არ მაქვს პირადობის. გაუმაჯის. მამული ჩუბინიძე რომელია? მე ვარ ძმა კაცო. ეს ყლე გახლავთ. ინებეთ. ტარიელ ტყემალაძე? ტაიელი თუ ტაიელა? ტარიელ. მაშინ მე ვარ. გავამართე. ჩაიმაალი ხო? არა, მადლობის სიგელი. თუ არ მეკუთვნოდეს ბოზიშვილი ვიყო ამ ლაიკასთანო ძმაკაცო ბიჭო. აგერ მადლობა თქვენ და რა ჯიბეში ადგილი თუ არ გაქვთ შემიძლია ტრაქში გაგიკეთოთ. ის შამე მოგათხელზე აიღო, დაწყნარდი, აიღო. აღარ მაქვს ნერვები ძმო, აღარ მიშემიძლია. რაღაცა შეცდომები არის ბრატ. კაი ეს უправოობა გევიგე სიმონ, სიჩქარის გადაჭარბება გევიგე ბრატ. ეს 20 ლარიანი ჯარიმაც გევიგე სიმონ. ეს სიმთვრალე რა შუაში არის ბრატ. თვალის და რა. ეი თვალი. რა სიმთვრალე როდის მოასწარე? როდის დაიეს? ერთი ჭიქა ყავა და ერთი ბაკალი პივა მქონდა ნატკე ციდილაზე სიმონ. მაღაზია მამიგდეს ეტყობა შარი. ეტყობა სიმონ, ეტყობა. აგერ ძმა 700 ლარია ჯარიმა. ტრაქში გეიკეთებ, მე მე მაგას არ გედევი ძმო. მე არაფერ შუაში არ 700 ლარი არის შენი 2800 ჩემი სიმონ. ერთ რეისია მოვაგდებთ ამას არ ინერვიუზეთო ბია თქვენი ეს. ეგ მარტო ჯარიმებია. ავტობუსს კიდე სადაზღვავო ითვლის. და მაგის ჩვენ კორვეძე შენ უნდა გაარკვიო. აუ ერთი დავრეკო მაგათთან. არაფერ შუაში არ ვიყავი მაგათთან სიმონ. მე ნახე, მივედი სიმონ და მანქანა ჩამოგიყვანეს და ნახა კორვეტი აუ ეს ამ მყავს ამ ფეშიო ვითომ დანარჩენი ფერების კორვეტები ყავდა სიმონ. ჩაახრე, ჩაახრე როგორ, ჩაახრე, ო თქვენ გეიხარეთ, მე თქვენმა ჩამოსვლა გამახარია გეიხარეთ. ჩემო ეზო ბაკე და ჩემო საკაო რას გამსაკაურობ აი გადავლილი არის ბალახით რა მოარჯულებს ამას ჩემო ვარდებო, ჩემო ვარდებო და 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 და. ლუდა ძვირფასო. მედი გამაიცვალე. დაჯაქი და მეყურე. უფ, ისევ თავიდან დაიწყო. შენთვის არ დაიწყო თავიდან, ჩემთვის დაიწყო თუ დაიწყო. სუფრების გაშლა და ალაგება. ჭურჭლის რაცვა და დადის პროჭის კინება კიდე ბონუსაც წეიდა. აი იქან დავდე შანთე. კარგი ბეჭი ხარ ვალერი მადლობა ძალიან. ეს რა ღობე გოუკეთებია, სულ ყველაფერმა. ეს ჩამოალბება 10 წელიწადში და ჩემი გასატანი იქნება ეს გარეთ. კაროჩე რა. ახლა ხვდები რას გრძნობდა ხალხი გადასახლებაში რომ მიდიოდა მერე. რა გინდა ვალერა? ისინი იმ პირნათელმა გადაასახლეს, მე ვიღაცა სირმა. გაჩუდე ნუგზარი არაფერი იქონეს დატოვებული შენ წამიეს მოსასმენ. რა იყო კაცო, მასე მიმართა ყველა ჩემ ძალიან მაგარ საყვარელ ადამიანს. დეინახე ეს. მოხრა რა, მოდი აქ. დედა, დედა, რაბა, მე მენატრა, ჩემი სახლი, ა? შეხედე. დედა შენ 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 არ იყავი, რო ყიდიდი ამ სახლს და არც ძმა გაგითვალისწინებია, არც არავე. წადი მიხედი სახლი. შენ ხო ითვალისწინებდი ძმას და ძმობას. რამდენჯერ გითხარი, დედას მიმაგინებ მეთქი, ა? ვისა ძმო? ვისა? შენ არ იყავი გუშინ სასაფლაოზე, მე და რუსლანას დედა რო გვაგინე? როდის კაცო? როდის და გუშინ? რა იყო ესე ჩემმა სასაფლაოზე გაგინე, ეგ ხო არ მიგინებია ქალაქის ცენტრში. მეორე კარგი გიგონო მაგისთან და რაღაც. აი, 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 მე არ შენ ხო არ იმ ცოტა ხო არა? ბიჭო, მე იცან როგორ მე გამეხარა თქვენ ჩამოსვლა ბიჭო და თქვენ არ გიხარიათ კაცო, მე ეპერეთ ერთმანეთს ორი დღის პარასკევი გვაქვს, მოდი ეს ახლა არც მინდა ბიჭო ამას. არა, აყვე კაცო, ახლაც მე მიხარ თქვენ. რა გიხარდებოდა შენ ჩემო? აა. შენ ახლა აწი. რო ამოგაზიდავს ნებისმიერი ერთაგანი ქალი ნაცხის იხს, ზუსტად იცი სადაც უნდა წახვიდე რა. კაი ახლა ვიცი ხო ეს. აი დედასა. რას დამგვანებულა აქაურობა ბიჭო? ხო. ჩამოვხედე. აი. პირი გაგიკეთებია, არ ხარ დეპრესიაში მე მგონი, ხო? არა. შევეში მაგ საქმეს და მე შევეში დავანებე თავი. აწი თუ თავისი ნებით გადამიშლის ხუთს, აი იმ შემთხვევაში მე ვიყვან, თუ არა და მე ქალის მომყვანი არ ვარ, ტყუილად არ მიყო. მეგონე ლუზა. არ დამელაპარაკო. თავისი ნებითო. გაშალე სუფრა, იმიტომ რომ გათიშული მთვრალი არის უკვე ემზარა გულს და ემზარას გარდა ამას მინგოდა უშლის. ე შეხედე ახლა რა ლაპარაკ. ბავშვი იმასაც გიყავს შენ ჩემო. საცოლოები იჭის. უყურე ახლა. ო, ერთი ეს არის საცოლე და მეორე მე. მიდი მიხედეთ საქმეში. ე საქონელი ეს. გული თუ არ ატკინე კაცი, ისე კი არ გაჩერდები რა. წოლედ მოდი მამიყევი ამბები კაცო, მე გემულობდი მაინც. ალო. MC ჩემგან ხელმარჯვნივ ტრანსფერს გავაუმარჯოს როგორ ახარ? რა შვებით ხო ხართ მაგრაც. მამული ვარ. ყელში მაქვს იმენა ყველაფერის. აი ეს თქვენი კორვეტი რო დავამტვრე ეს. რა შვება კორვეტი ძალიან არის. აღარ არის? ვაფშე. აი ეს მე არა ნახე რა მაინტერესებს ახლა ძმა კაცო. კაროჩე ეხლა თქვენც რო უკმაყოფილოები არ დარჩეთ სიმონ და მეც რავი გულში ხინჯად არაფერი მქონდეს, რა ფერ მოგვარდეთ სიმონ. ხო, და კიდე რა მაინტერესებს, თუ ვინმეს დეენძრევათ ამ ძრევის პერსპექტივაში ვის ენძრევა ყველაზე მეტად? ჩემზე იყო გაფორმებული. ხო. ბაზარი. მერე? აა, საღო. საღო. ბაზარი, დავაი. გამევივლით მერე იეს, დავაი, დავაი. გადარჩი შე ჩემო მოვაგვარე სიმონო, რა ყველაფერი მე. ბიჭო, კაროჩე დაზღვევა ანაზღაურებსო ყველაფერს სიმონ და მერე თქვენ ნაწილ-ნაწილ დაფარავთო სიმონ. დაზღვევა ეს ხო და მერე ქე დაფარავდნენ ნელა შე. მე რას დავფარავ ძმა? ესე კაია, მაი რა ბედი გაქვს, მაინც დაზღვეული უნდა იყოს სიმონ. დაზღვევა კი არა, იმიტომ ის მე ვიდეს თუ უნდა დევი მე ვიდეს ახლა მოვაჭრი თავს მე აი ხასიათზე. ჩავათრევ ჭირა თუ რა შეჭა მე რა რა. ასე არ არის პაჭკა შეჩემ, აუ ვინ ვინი შეჩემა დაგიძახე ძმა კაცო. აღარ დამირეკოთ ვაფშე. კაი, ზარს გამოუშვე. ამნაირი ნაბზვარი ძმაკაცი უნდა ყავდე შენ და მე მიხვდები რა აი ძმაკაცის ფასი საერთოდ. აა ხო ვერ გევიმათე, ხო ვერ გევიმათე, რატო ვერ გევიმათე, ვერასოდეს რატო ვერ გევიმათეს. პირველ რიგში სიმონ ეგ ჯარიმები უნდა გევიხადოთ, რომ იცოდე სიმონ. თუ პატურმა რო არ გაგვაჩეროს, მე გზაში სიმონ და ჯარიმა დამთავრდება ძმა, ვაფშე. დამთავრდება ჩვენი ბიზნესი სიმონ. მაგის ფულით ჩათვლე ნაშოვნი არის დობია. ნაშოვნი აი ქერა ჯიბეში გინდა შეშობეწყო. ლარიანი არ გაქვს, საიდან არის ნაშოვნი? ბიჭო, აი თუ დედაშენს გამოათვე. ისე იქცევი სიმონ, კაცს ოქრო ქონეს ცხვირ წინ სიმონ და ფულს ეძებდეს. ეჭე მალა ემღელა იმა მანქანას ვერ უყურებ. მივა ლომბარდოთ ბრატ. ქე მაქვს მწარედ დაკინებული სიმონ, რაც არ უნდა მოხდეს ხო იმას არ დავალომბარდებ თქო, მაგრამ ძმაკაც რა ფერ გითხრა უარი სიმონ. კაი, მიდი ავტობუსის მძღოლს დაურეკე შენ. ე ავტობუსის მძღოლთან რაღა რა შუა ჯერ ისე გამომათმევი იმ კაცზე ტელეფონის ნომერი. რა შუაში არის ავტობუსის მძღოლი? რას რა შუაში არის? იქ იმა დავაბრალებიო სიმონ, რაღაცა იმას მაგრამ ან წავცითოთ ან რაღაც ცოტა იესრული დობია რაღაცაზე მე დე ბიჭები კაი. დაუშვათ მასიან მე. ხო ასე. თუ ემ ავტობუსს სიმონ მე დევებაზევი ბრატ. ერთი სიტყვა არ უნდა გევიგონა შენი იცოდე სიმონ და მე მიწევიყვან თავიდან ბოლომდე ჩემ თავზე ვიღებ მაგ საუბარს მოსულა. ბაზარი არ არის ტოპია, ვაფშე თუ გინდა მე შევეხსნები ამ საქმეს და მიხედე ჯიგრულად, ჰა? შენ ჩახსნი კაი რომ მოგაცნობ მაგ თავს ახლა. აა, ბრანჭეკს. მე მოუგვარებ მაგ კაცს ამენაირად. მაგარი ცუდი სიტუაციაში ვარ ძმო. ღადაო. გაჩ მე გოუთში მაგას ვაფშე გოუთში. კაი, გზაზე მიდის კურდღელი, თესლი ბრანჭია. სგო, თესლი. საღო ბრანჭი. საღო. ტურისტები გავჩითეო ჩემი. ერთი ჯგუფი არისო, მეორე ხვალეო, ჩემი დედა, ვატირე ქვეყანა. ღადაო. არა მოდი. ტურისტები არიანო? ტურისტები არიანო იმენაო. ფულს იხდიანო? იმენა. ჩეჩკო. რაჩე იმენა რაღაცა არ გვწირავს, ძმა, იმენა ბოლოში მაინც რაღაცა არ გვწირავს. ოკეი. მაშინ ვანახოთ ნამდვილი ტურისტული მოგზაურობა პასა შენ მანამდე ლომბარდი გააკვირე სიმონ სად არის დასეჩის. ზუსტად ვიცი სადაც უნდა მივიდე. 10000 ლარი გვაქვს გადახდილი ისე მანქანაში. ერთი მოდის არ მოგვცემენ ზევიდა. რავი, სულ მცირეში ჩემო წესით. ეს სიმონ, რო არაფერი არ დაგვჭირებოდა, ისე რომ მოხდარიყო ყველაფერი აჯობდა. შენ მათხოვარებით არ მოქცეული. სიგარეტი გაქვს? არა. ბაჭკა! არაფერი, რავი. პრესტო მინდოდა მეთქვა, რომ მე ჩემ სახლში დავბრუნდი. მგზარი! და კი всё. სად წახვედი ნუ? ხო. სად წახვედი მოდი? არაფერი, მე ამას გავხედე, ეგ ბალი ხო არ გამიხმა თქვა და კაროჩე. ძამია, უგო. წევედი ახლა მე, წევედი, ჩემი საქმე მაქვს და გამეხარდა და არცად არ მიდიოდა. სად წახვედი ბიჭო? აგერე, ქალმა წලිს გამევეც სახლში. სუფრას გავშლი, მოდი ისე ჩემო დებილოსო. საქმე მაქვს და ჩემი საქმე რაც ხარ, პატარა მისახედი მაქვს და ახლა ვიქნები კაცო, მოვალ ისევ. თვალია უკვე ემზარა. შენ როცა არ უნდა მიხვიდე, დღე მიხვალ, ღამე მიხვალ, გადაშლილი აქ იმას ყველაფერი. უყური ახლა. ამისთან ლაპარაკი იცოდა ბავშვობიდან მოყოლებული, ასე მე მასხლებოდა ხოლმე. ასე არ იცი სამან. ასე იცოდა. წევეს მოდი ბიჭო ახლა თქო, მოდი. დაგიდა რა ეს. მოდი და მელაპარაკე ჯერ, ჩემ სახლში ვარ კაცი ვარ, რა ვარ მელაპარაკები. სხვა კაია შენ რო გითხარი? ხო. ფულის რაქენი რა ჩაწერე? ჩავწერე 30 ლარი, ხე ჩავწერე უთხარი, ასე დავაწერია ძამია პირდაპირ. ნუგზარის დიდი ოჯახის ამბავშია მოტანილი და 30 ლარი დამწერე. 30 ლარი, 100 ლარი არ გამამართვი ცხაყაია შესაწერა ჩემ. საქონელო. რითია მოეთერი, რითი დაგაბრუნე შესახლში? არ ვიცი მე. ბენზინი საიდან ძმაო? ეს ჩავწერე აქანა და აგერ მექნება ტანჯვულის ქორწილი დღე-დღეზე და დაგინახავ ნუგზარ აჩუბინზე რას მოგიტანე ცხაყაიადან. საქონელო. ქვეყანას წვავს ეს მაგან წევე ძამია მე წევე და მოვალ ისე წევე. აბა თქვენ იცით ახლა და ამოგაცილავენ ნაცხსნის გამოგაგდებ საქმე დაბრუნდები. მასე დაგაფასებ ბიჭო, სულ კი არ მივიდივარ, ცოტა ხანს წავალ და მოვალ. მოდი მალე წევი მალე მერე ყავაზე. კი, ახლა ვარ, ახლა თქვენ ჩამოხვედით, მე სახაც ამიყვან ახლა. მე მალე კარგი, მადლობა ძალიან დიდი. აბა ჰე, გენაცვალეთ. უკვე. გადავიღალე უკვე და რა. გამირკვიე სად წევიდა ეს? სად წევიდა ნუგზარ? შენ გეკითხები გამირკვიე, მე მეკითხები სად წევიდა, მე რა ვიცი? არ ვიცი, ნეტაკე წევიდა და არ ვიცი მე ეს. მე ხედავ ტელეფონი რო გქონა ხელში ეს რაღაცა ხიფაც არის გადაკიდებული, აბა 1 7 8 ბავშვია იქ ქალი ყავს რა. რატო ნუგზარი, რო შეგხედამ, კდესავით ხარ და რანაირ ჯავრი და ნერვიულობა იცი. ოხ და ვიცი რა. აი აფერი გულთან მაგას მეჩხუბებოდა სულ დედა ჩემი, ნუ იცი შენ ჩემა ნერვიულებაო რა. იაბადებადებდა. გოგო! ეპივა დიდი ხნის გასწნილი იქნება. არ ვიცი არ დალია, არაფერ მომწამლო. შენი დედა მოთხა წყალი ყოფილა ეს. მომისმინე ქალბატონო თაკუჩი, აქ თქვენი დაკალი გვანცულა ხო არ მიკელავს მაგას და ცხოვრებას უევს? თავს აძულებს თქო იმენა. არა ძმა, ამას მე ვაინტერესებს, იმიტომ მე ჩალიჩება სიმონ ესე. ტოპი, ნაი. რა ქონია მანქანას დაინახე ბიჭო? კაროჩე ხელი რო დაადო სიმონ, არ არსებობს არ დაიკეტება იმენა, სენსორზე არის. რა არის სენსორზები? მოდი, იდი. რა გინდა ხელი ჩაგაყოლები ვარ შაზე. არ დაიკეტება შანსი არ არის ბრატ, მიდი. ვოჭველი? ჩემი დედა. დავკეტო. იმენა. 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 აა გააღშიე რა კაცი. Просто რატო არ ქნა, просто რატო არ ქნა. აუ ბიჭო, მიდი არაფერი, არაფერი. საშიგანია ყოფილა გადასაწევი, მიდი გადაწიე. იძამს ვოჭველი, მიდი ფუჭ მომატებებ თამაში, არა კაცო. არა კაცო. იმენა, სიმონ. აუ, მოდი, ვიკიდე, სიმონ, შავი, აი. გაგიმწარდა სული. აა, გადავწიო. მიდი. იმენა, ძმაკაცო, ნახე ამას რა ფუნქცია აქვს, ერთ 1000 ლარს დაამატებ ამაში, მოდი. აა, მეგობ. მოდი ძმაკაცო. ეს ხო ტურისტების არის და სენსორზე ყოფილა, კაი, ხელი დაყვეს არ დაიკეტება. მიდი მეორე ხელზე მიდი. მიდი. ვოჭველი. ვოჭველი. აა? მიდი. ვოჭველი. მიდი შე ჩემო, კი ხო. მიდი. აა გაღეში, არა კაცო, მეორე ხელთან რა გაკინა. აქედან იყო რა მეგობ. გამიმწარდა სული. აი გადაიყო რა. ტელეფონი გამამართვე არ მიყავს. აუ რა გინდოდა შენ. მეგობრებო, დასურათებას მოვრჩით. შეგიძლია ოფისში შებრძანეთ და დანარჩენი იქ გაარკვიოთ. ხო, კაი. ეს არაფერი. არა კაცო, რა მიქენი შე არა კაცო. დაისვენა ბებია შენმა რაც წამევედით. არა მამიდა ისე უძალიან დიდესი მადლობა გადაეცი ციცინოს ყველაფრისთვის. უძალიან დიდესი და ასე უთხარი. შენც თუ ვინმემ გამოგაგდო სახლიდან თქო, ლუიზას კარები ყოველთვის ღია იქნება შენთვის რამდენი ხანი ციცოცხლებ თქო. ისა გამოცვინდით ვეღარც გემშვიდობეთ და ვეღარც ისე ნუგზარი გზაში კინაღა მამიტა ნერვიულობისგან წნევა ქონდა. ხო, რაიო? აა გადავცემ, აბა რას ვიზამ? ნუგზარი! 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 რა გინდა? ცეცინო მოგიკითხა. ცეცინო ინჩა. ვისთან ცხოვრობდი შესაქონელო კაცო? შენ დედა ცხოვრება გადი გადი და გაღარ თქვენ დედა. აქედანაც მამიდა უდიდესი სიყვარულით ისეთი გულნაწყვეტი ვარ, რომ აუცილებლად სპეციალურად ამოვალ დასამშვიდობებლად. კარგი მამიდა, კარგი მამიდა, ცხრიალა, კარგი მამიდა. მამხედე იმ ხელოვნებას რო ჩაბარ, მამიდა კონსპექტები არ გადამიყარო. კარგი მამიდა, კარგი მამიდა, ცხრიალა მამიდა. ლასტიჩკა. მე ველაპარაკ აქ. საქონელი. აბა შენ რო რუსული იყო, სად წავიდა ეს? სიკვდილში და დედაშენ. ნუგზარა. მომეცი გასაღები. აბა შენ რო რუსული იყო, ვინ წამიშალა? ე ბიჭო, გასაღები მომეცი ქალაქში ჩავალ რაღაცას ამევიტან სახლისთვის. მიეცი შესაქონელი. რომელი საათობა არის? აა. დილაზე მარშრუტკა ჩამერვით, გაყევით იმას, არ გიჩემნია. მარშრუტკა არ უყვარს ლუდას. სპრინტერი გოგო, ბელი თაკო. სპრინტერი კი არა, ნუ გზარე ფაიტონი ჩამეების გაყევ. უი, ჩემო დედაჩემო, ვინ არის ეს ხალხი? მოდი, მოდი, რა ვაი მოდი შენ ჩემო. ლუდა, შტო წიმეა თუ არა? კაია, კაი. შენ რა ყველა გამორჩენაზე არის ამის. მეტა რამეს მეიტანდა შესაძლოა. რას მეიტან, რას? ლუიზა. რა გინდა? მე დავქოქავ მანქანას და მიდი ლუდა, ჭიშკარი გამიღე. მოდი ახლა, შევაფურთხოთ ეშმაკს და მოურეკოთ ბიჭებს. ავტეხოთ ძიძგინი მაგის. რა ძიძგინი, ნუ გზარე, ამდენი საქმე მაქვს. ეს გამოსატანი მაქვს საბნები, ეს დასაფერთხი მაქვს ჭუჭელი და შენ ფეხებზე არ კიდია. საქონელო შენ. რა გოგო, შეცხვილი არ არის, სულ ყველამ გაიგო. სოფელი დადგა ფეხზე რომ ნუ გზარა ჩამევიდაო. ხო, აბა ვინ გამეგაკიდა რო გაგაგდო შენმა ძამიამ სახლიდან. საქონელო შენ. ვის ეუნები? შენ გეუნები, ნუ გზარა ჩუბინზე გამამხედება, ლუიზა ვარ ხო, საქონელო. მე პროსტო რა შეცხვილია თუ არა მე რა ვიცი. სერცხველი კი შენ ნუ გზარე ახლა. სერცხველ ნამუსი კი არ გაწუხებს შენ. დალევა გინდა და მოვრჩები ამ საქმეს და დავჯდეთ მე და შენ რომანტიულად. და შენ გამიკაჩა მე რომანტიკაში. ვაი შენი დედამოწმა. რას არ დაგიკაჩა? ვაიმე დანა მოიტანე. ნუ გზარე. აა არაფერი არ არის. არაფერი. სხვათა შორის მასწავლებლების ქეიფზე თამადა სულ მე ვარ ნუ გზარე. მე დედა ორი რას მეჩხანავებია, დავლებთ არა ეს. ე ბიჭო დავლებთ თქო გეუნებ. მართლა. მოდი მე გავფერთხავ მაშინ მაგას და მიდი შენ ხო არ ბალნობიო იქნება დარჩენილი იქნა და გამოიგე საკმე. ახლა ახლა. დავლევით თუ აღარ დავლევ. შენ გაკეთება. გაუმარჯოს, აქ ვის გავესაუბრო? აქეთ მობრძანდით, აქეთ. დავბრძანდით. აიხარე. თქვენი არ ხო მიცუბიში? გაუმარჯოს. ჩვენია ძმაკაცო, ჩვენია. კარგი. აბა რამდენი გნებავთ რომ თანხა მოგცეთ? რავი რა შეიძლება რომ ერთი წამი. მეგობარო, ჩვენ ეგ მანქანა შევიძინეთ ბიზნესისთვის და მაგ მანქანაში გადავიხადეთ 10,000 ლარი და დაახლოებით იგივე რო ავიღოთ, ცოტა ხანი გვჭირდება რა. კარგი, კარგი, მოდი მე ასე მოვიქცევი, ახლა ვნახავ თქვენს მანქანას. არ არის. და საბაზრო ღირებულება რა არის და მაგის მიხედვით. საბაზრო მეტი იქნება, ბიჭო. კარგი. მოკლედ, თქვენი მანქანა Mitsubishi, ესე იგი გადახდილი არის 5800 ლარი. ვინმე მამული ჩუბინიძის. დავუშვათ, გავიაროთ ეგ ამბავი. რა გემია? გაყიო! რაღა ყველაფერს მოთხოვ? იზვინეთ, წამოფენებია. მოკლედ, რადგან ჩვენ საბაზრო ღირებულებაზე მეტს ვაძლევთ კლიენტებს, ახლა დაგითვლით რამდენი გამოვა და გეტყვით რამდენია. ჩემი კარგი. 7500 ლარი. საღოლ ძმაკაცო გაასწორო ყველანაირად ბაზარი არ არის, გვაწყობს იმენა ყველანაირად იმ. ანუ შევავსოთ. შევავსოთ იმ. ერთი კითხვა მაგ პროსტა სანამ მაგას შევავსებთ და ჩემი გუჩი. გისმენ. ამას ავტოლომბარდი ქვია, ხო? ხო, ბევრი აიგივებს ავტოლომბარდთან, მაგრამ სინამდვილეში უკუ ლიზინგია. უკუ ლინგუსი. არა, არა, არა. ხო, უკუ ლიზინგი. უკუ ლინგუ ხო რაც არის. უკუს ლინუ. უკუ ხო, ლინგუსი. ხო, რაც არის, კაროჩე, ბაზარი არ არის იმ. ერთი კითხვა მაქვს კიდე. თქვათ დავტოვეთ ესე და დავაუკულინგუსეთ იმ. ჩემი დედა ვადირე ვაპირებთ მაგას. მაგ შემთხვევაში რა ხდება სიმონ, ტიპს გამოგვაყოლებთ და ეს ტიპი ივლის ჩვენთან ერთად ზეითქვეით და გვაგვირდება და გვითვალთვალებთ. არა. არა, ხო, საღოლ სიმონ ბაზარი არ არის. ნუგზარე მოდი სად არის სუფრა? თუ არ მეცინებოდეს იმის დედა ვადინე რა. და მე და მე ყური ახლა დაასხი. კი. მომაწიდეთ ფუჟერი. შეგატაშა. აი, ეს რა ჯიქები რომ მოგიტანია. აი. მედი კაცო, მედი რა გინდა. მოდი ნუ გზარე. უფალი იყოს ჩვენი მფარველი. ჩვენი ოჯახის მფარველი, ჩვენი ტანჯulis მფარველი. მართო გადმოვხედე. კაი, არ უნდა ახლა მოდი, დავაი ახლაც მინი. და ისა შევხურდე ნუ გზარე. სპორტ. ანუ ღმერთს მადლობა რომ იმ ადამიანების შვილობაში, რასაც რომ ჩვენი ოჯახის და მადლობა რა. შემევსე. ახლა ნუ გზარი. ეს არაფერი დაგილევია. დაასხი კაცო. ახლა ნუ გზარი ჩვენ გაგვიმარჯვეს. მშვიდობა არ გითქვია. დაიცხადე კაცო. ხო, მაგრამ თქვი მშვიდობა და მერე გაგზავნე. დაიცა ვიტყვი. ახლა ნუ გზარი ჩვენ გაგვიმარჯვეს. ამდენი ხანი რო არის რომ ერთად ვართ, რა ჩვენ უბედურობა გამოგვივლია და ჭირვა რამე გამოგვივლია, მაგრამ მაინც რო ერთად ვართ. ჩვენ გაგვიმარჯვეს. ჯერ კიდევ მიქაჩამ და გაგვექაჩოს ერთმანეთისთვის ჩვენი ტანჯulis საიმედოდ. ასე ვიტყვი. შენ მეუღლე ლუიზას გვაუმარჯოს და ჩემ მეუღლე ნუგზარს გვაუმარჯოს. არავინ იყურებოდეს. ღმერთმა რასაც რომ ის ჩვენი ადამიანის შვილობას ქვია, ჩემი აი მეუღლე ქვია ის. რა არ უნდა ხა მაგდენი მოდი თქვი რომ გიყვარ ნუგზარი და დალი. მე სიძულვილით არავინ არ მძვს, გაუმარჯოს. მიდი ხსონა არ მithქვია დროზე. დაიცა რა ხსონა კაცო. მიდი გოგო ხსონა არ მithქვია თქო და თქვი რომ ვინმე შემეიჭირე. კაცო თუ თამადა მე ვარ და გაგაძევებ სუფრიდან. ბოდიშით. დავაი, დავაი, ახლა ნუგზარი. კაი, ერთი კითხვა მაქვს კიდეც. დაუშვათ, სიმონ ცა გეიხსნა? მიწა გეიპო სიმონ და ვერ გადავიხადე. შანსი არა, ესე არა, ვკითხოთ კაცს მაინც. მაგ შემთხვევაში რა ხდება დამიჭერთ? არა. ჩვენ არავის არ ვიჭერთ. აი ხა როგორ არის? მაქსიმალურად მოგეხმარებით. ხელს შეგიწყობთ ყველანაირად, რომ ნუ გადაიხადოთ. გვერდში დაგიდგებით ბოლომდე. ნუ თუ მაინც ვერ გადაიხადეთ, მერე ქონებას ჩამოგართვებთ და დანულაში გადავიყვანთ ჩვენს ავტოსადგომზე. რა ჩამომართვეთ არაფერი გამაჩნია ტრაქში გვიმართვა. ერთი წამი მოდი. ერთი ნახე, ამან რაც უნდა გეიგო სიმონ, არაფერი გვაქვს და არაფერი მოგვცე. ვიღას მოგვცე სიარს? ო ბაზარი არა, რა შეჩემა ერთად არ გაგვაჩნია არაფერი თუ არ მე სახლიც მაგ კარიც მაგ მანქანაც მყავს იასნი იასი. არა, ჩვენ მხოლოდ ავტომობილს ვეხებით, სხვას არაფერს. ძალიან კარგი. გვინდა ყველანაირად ბაზარი არ არის შევავსოთ. კარგი, ყველაფერი მზად არის თითქმის. პირადობა მინდა. სანამ პირადობას მოგცემ, ერთი კითხვა კიდე და სიო სიმონ ჩემ გეხსნები. კარგი, ის. 24-ს თუ აუკულინგუსებს სიმონ. ვერ მივხვდი რა, ნუ 24 წლის გამოშვების მანქანაა თუ? ხო, შარშან დეითრია მამა ჩემმა გაცრიალებულია იმენა წითელი კვასკვასაც. ახალი. არა არის. აა, მოიყვანე, შევაფასებთ და რა თქმა უნდა. კაი, მომიცით პირადობა? ტოპია პირადობა გაქვს ჯიბიში. ურა, არ არის. მაგაც, მეც პატივი სიმონ, პირადობა ხო არ გაქვს ჯიბეში. ვიზეც არის მანქანა, პირადობაც იმისი მინდა. სხვანაირად არ გამო. კაი, ხო, მაშინ მაგ. აა, ვადა მითხარი რამდენზე შევავსო? რავი, ერთი კვირაზე. ერთი კვირა არ გამოვა. მინიმალური არის სამი თვე. კაი, 15 წელი მაშინ. არა, მაგდენიც არ გამოვა. 7 წელია ყველაზე კაი, ხო, რა ვიცი, შეავსე რაზეც გინდა სიმონ. აუ, ერთი კიდე კაი აქ დამავიწყდა. დაუშვათ, სიმონ, გავჩითე ფული და ხვალ ვერ მივიტანე ეს ფული. ხო შეიძლება? კი, რა თქმა უნდა. სააღოლ მე მეშვა სიმონ. აბა მოდი. სააღოლ სიმონ, ბაზარი არა. აი, ნახე. აი აქ მოაწერე ხელი. მიდი, მეც პატივი სიმონ. ჯიგარი ხარ? მოლე, საღოლ. ეს ჩვენთან რჩება, აი ეს თქვენ წაიღეთ. ჯიგარი ხარ, მოდი პირადობას დამიდევი ამაზე. აი პირადობაც. დავაი. აბა კარგად. ის მანქანა მოიყვანე, ის მანქანა. იასნია, ხვალვე სიმონ, ხომ მუშაობ? სულ. გაიხარე. რავა, კავკასია პლანეტაზე ჯერ არის მას რო გეისიბები რომ ჩამოულიე ტრეილერი და. შეავსე მედი ოჯახის უნდა ვთქვა ნუგზარი. მაგრამ მოდი ბაგრატ ვთქვათ. თქვათ კაცო რავა. მე ვთქვათ, დავაი მე. მე წავიდე თამადა ქალი. აა, კაი, კაი. ახ ნუგზარი ეს აქ. მაგარი ხო? შენ არ მოხდეს კაცო. ოკეი. საჭაბუკს. რა ვახარ დედა? დედა ჭაბუკი რა ვახარ დედა გენაცოლოს დედა. აგერ მე და მამა შენი ვსვამთ ერთ იერში ტაჯური და გამახსენდი დედა. მალე მაღლია კიდე რაღაც იმ მაგ გზას არ ვიცი რას უსვამ დავკიდე ფეხები ჩემი დედა ვადი. არა დედა. აი თუ გინდა კიდე პლანი მოწიე სიმონ. მოვწემ რა. რას მოწემ ხალოჯა მე კაი ჯვარი წერია ტანჯული, კაი გაჩერდი. ვახარ დედიკო ძალიან. კაი დასტოინა დავაი. აი დედა. დედას ცხოვრება დედას. აბა როგორი? მოგიტანიან უგზარი რა ამბავი არის ეს? რატო კაცო? რა ხო არ გეშინია? მე შინ ამისი მე გარეცხვა მეზარება თუ არა. შენ ისი მეშინია კაცო. დამისხე. ა ბატონო. იმის დედა მოტყრა ახლა მიყურებდეს ვიღაცა მე. ნუგზარე. მოიცადე. მე ბოლომდე ვავსებ, რა ვქნა? დავნამ კაცო. უგზარე, ახლა მოდი ჩვენ დიდ ოჯახს გვაუმარჯოს. ყველა რო ჩვენი ოჯახის წევრად მიგვაჩნია და ყველას რო ლუკმაპურს ვუყვამთ. იმ ოჯახს გვაუმარჯოს. მოდი რა ვქნათ იცი? დაუბრუნოთ ჩვენ ოჯახს ძველი დიდება და გავხსნათ მაღაზია. იმნაირი მაღაზია გავხსნათ, რა კავშირიდან აქ ამოდიოდნენ უგზარე. ხვალვე წავიდეთ თბილისში და ჩამოვიტანოთ ყველაფერი ტავარი რაც არის. კაი ხო, დავაი დალე მიდი. დავლე, მაგრამ პირობა მამეს იცოდე. მაღაზია გავხსნათ. მაღაზია გავხსნათ. და რა დავდო შაქარი და ქბილი ხო ახლა? ყველაფერი ნუგზარე თუ რამე არსებობს. პივა რამე რომ პივაც. კი კაც ყველაფერი ყველაფერი. კაი, ესე მაძლევ პირობას ესე იგი. გაძლევ, დავაი. კარგი, გაგვიმარჯოს. არ დალიო თუ გინდა მაგი ბანო ქალი ხარ რა, შენი მოსავლელი თუ გავხდი თუ რა ვარ შენ. რა ისვამთ ამას? ეს არაფერი არ ყოფილა რა. ხო კარგად ხარ? კი. გამოაღწიე სიმონ რა ვაცი. ტოპი რავა ყველგან უნდა შემარცხვინო შენ ჩემო. მე რა შეგეცხვინებ? მე გითხარი 1000 რომ დაამთავრა ჩემი პირადობით შენიები რაღაცები. ჯერ ბიჭო გახარყვირი ხარ რაღაცები. მერე ბიჭო იღლიები გიყარ შენ ჩემო ქოთხარ სიმონ. იქაც გადამჯობდა სახისზე სიმონ კი ნაღამგული შეუწუხ და გადაბრუნდა ბრა. თერმოგოში არის შენი იღლიების სუნი სიმონ. სადაც ძმაო რანაირად ჩემი მე მყოფილვარ სიმონ. ფ ტანჯულა სიცხული სიცხული. ბიჭო მანქანის უნდა მიგვაქვს მანქანაში. არ გამოგადგება მაგისი ჩემ. ვინ არ ტყუი ხარ ჩემთან? ოი, მოდი ჩემო საყვარელო, ვინ არ ტყუი ხარ ჩემთან? მოდით, მოდით. სვამ, ლუიზა! აბა, ფხიზელი ჩემ მტერმა გიყურა ჩუბინიძეებს რამდენი წელი. და დაჯექეთ საინც და იმას მე ვიტან. ნუგო დათვერი ძაბია. თქვენ მანქანას აღარ არ გამირეცხავდი შენ და მაშინ მე ნერვები აღარ მაქვს. ხა, კაი, კაი. გამრეცხავ, ხა. სიგარეტი. აუ, ვინ გაიჩიტა? უთხარი დღეს არ მუშაობს. გაუმარჯოს ძმა. გამარჯობა. რა ვახარ საძმა კაცო? სად არის ჩემი ცხოვრება კაცო? დაუძახე მიდი ტანჯულამ მალი მოგიტანა დღეს. დღეს არ მუშაობს. არ მუშაობს. აუ ბიჭო. კაცი. 16 ლარის გაუშვი როგორ არის? აბა. მოდი გაუშვათ 20 სიმონ და დეიწყას ეს წვავს რა. სუპერ სუპერი ძმა კაცო. მიდი საძმა კაცო, მიდი შენი ბრატი ტანჯექ სიმონ. არ არისო დღეს ეს სიმონ. აბა არ მუშაობსო? რა ვახარ ჩემი ცხოვრება კაცო? ახლა ჩვენ გაგვიმარჯოს მაიალას ტაჩკა მაია და რა გაიე. მე და შენ გავშინაობთ ხოლმე, მაგრამ ჩვენ შემოთრეულებმა უნდა გვაუკავშიროთ ერთმანეთს შემოთრეულებმა ისევ. ნუგზარი, წევი და ვერ დავათვლე. შენ უნდა მიგუდო ახლა. გაგვიმარჯოს. შენ თუ ჩემნაირ წყევლა არ გასწავლი მე ქალია. დალიე ბოლომდე, ბოლომდე. რას არ ეტყვი ხოლმე უხმარ შეკათა? სტოპე! ყველაფერი მზად არის. შეგვიძლია დავიწყოთ ჩვენი ვოიაჟი. ხო და წევიდა წიწინი სიმონ. სად ვიყავით ბრატ? სროკი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ მე ვიხოდე ბრატ. შენ რა მიხოდი მიგენაკლე ბრატ. მე გეკითხეთ მაშინ ბრატ, ცოტა გიხარჯა ბრატ, ერთი პერე დარჩა ბრატ. მე ვიდა ტოპე და წევიდა ბრატოტა, ჩამომიყალიბე შენი პიროვნება, მიდი ამიხსენი მოგისმენთ კამანდა. ვინაი ტოპე და ვინაი ტანჯულა ქეიცი არა და მარასა დაბოდა არასი პარავ და ვერავინ გეიგებს ბაზარი არ მინდა ამათთან. მას აგვისმენს ბრატ. ტანჯულა და ტოპია ევროპიდან მოდიან, ჭია თუ რა ჯობია, უფრო ჩვენი პონტია. ტანჯულა ტოპია ბავშვობიდან მოდიან. რამე გინა? მოდიან. რამე გინა? მოდიან. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ ვერ გევიმართეთ ვერ მაგრამ გევიმართებით ჩვენს. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ გევიმართებით ჩვენ. ტოპე არ ასწორებს, არ უტარებს, არის ფაქტი. ასეა რა. შეთესლო ვაჟა ფშაველას რა თქვი? რა გეგონა რო გევიმართეთ და გავქრი? რამდენ ხან გელოდეთ ვინმე რამეს ჩაყრი? დაბრუნებულა ტოპე ტანჯულა ისევე ვარ ძველებურად.